მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ და ამერიკის ხმის გუნდთან ერთად დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებს წარმოგიდგენთ. რთული ურთიერთობა ნატოსთან, პარტნიორობა რუსეთთან, მაგრამ მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს. თურქეთი და მისი საგარეო პოლიტიკა, ინტერვიუ მკვლევარ ასლი აიდინტაშვაშთან. Aya Sofia, religia, kulturuli memkvidreoba da politika, sekularizmi kitkves nishnis kvesh. George Floyd-is gardatsvalebis shemdeg Amerikashi rasobriv tanetsorobaze saubari praktikulad qvela sferoshi gzeldeba. Turketsa da dasavlet shoris isedats dazabul urtiertobas akhla prezident Erdoganis gadatsqotilebats daemata romlis tanakhmadats Aya Sofia mechetad gadaketdeba. Amave dros gzeldeba Rusetisa da Turketis partnioroba. President Ebi Erdogani da Putini axerxeben kargi urtiertobis shenarchunebas miuxedavat imisa, rom ori kveqana or svadasva omshi mutsinaagmdege mkharesa. Rogor gagrzeldeba Sakartvelo-Turketis urtiertobebi da ganagrzobs tu ara Ankara Tbilisis NATO-shi gatsevrianebis mkhardaqeras. Chemi kolega Ia Meormishvili Evropis sagareo urtiertobata sabchos Turketis mklevars. Asli Aydin Tashbashse saubra. Nakhet interviews mokle versia chuens etershi, sruli interviews gasatsnobat ki etsuet webgorts amerikis khma tsertelikom. Ashley, thank you very much. Kalbatonu Ashley, didi madloba intervjuistvis. Shida krizisebtan ertad, romelits akhla aramkholo Turkets, aramed titkmis qvela kveqanas aqs pandemiis gamo. Turkets araerti sagareo gamozveva aqs. Evrokavshirit rom davitsqot. Ra khteba mat choris urtiertobashi am etapze. ნამდვილად ჩანს თურქეთის გააქტიურება კუნთების თამაში ძალის ჩვენება მის საზღვრებს მიღმა ერაყში, სირიაში, ქვეყანას აქვს ბაზები ყატარში, სომალიში და რა თქმა უნდა ლიბიაში. თურქეთის ქმედებებს ლიბიაში ხანგრძლივი შედეგები ექნება, რადგან ამან ნამდვილად შეცვალა სამხედრო ბალანსი ადგილზე. ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთით კი თურქეთისა და საფრანგეთის საზღვაო ძალები ერთმანეთს ფაქტობრივად დაუპირისპირდნენ და აქ რეალური ესკალაციაა, განსაკუთრებით ეკონომიკური ზონების ათვისების თაობაზე. ეს ყველაფერი ახლა ფეთქებად საშიშად გამოიყურება. ევროპელებიც რთულ მდგომარეობაში არიან, ყავთ ძლიერი მეზობელი, რომლის ნახვაც თავიანთ კლუბში აღარ სურთ, მაგრამ არც ისიციან როგორ გაუმკლავდნენ მას. თურქეთთან მტრული ურთიერთობა არ სურთ, მაგრამ ვერც მასთან სასაუბრო ენა თუ პოლიტიკა შეურჩევიათ იმის თაობაზე, თუ როგორ გაართვან თავი ქვეყნის გააქტიურებულ რეგიონულ ამბიციებს. Some hope that Turkey იყო პერიოდი, როცა გაჩნდა იმედი, რომ თურქეთისა და რუსეთის ინტერესები გაიყოფო და განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც თურქეთმა რუსული თვითმფრინავი ჩამოაგდო. თუმცა ეს ასე არ მოხდა. როგორ ხსნით ამას? ეს ნამდვილად იყო უთანხმოების წერტილი, თუმცა რუსეთს ამ ურთიერთობაში თურქეთზე დიდი გავლენა აქვს. ეკონომიკური გავლენა იქნება თუ რუსი ტურისტები, რომლებიც გერმანიის მერე ყველაზე დიდი ნაკადია. ასევე რა თქმა უნდა ენერგო რესურსების კუთხით რუსულ ნავთობსა და გაზზე დამოკიდებულებაც დიდია. ერდოღანი ვერ ხედავს მის მომავალს დასავლეთში და თავს მარტოდ გრძნობს. 2016 წლის გადატრიალების მცდელობის შემდეგ თურქეთი თავს თვლის როგორც ქვეყანა მეგობრების გარეშე. ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვიკამათოთ, მაგრამ ანკარაში არის განწყობა, რომ ის მარტოა და ამიტომ ფსონები უნდა გადაანაწილოს და ითამაშოს რუსეთსა და დასავლეთს შორის. საქართველო ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაშია. ჩრდილოეთით ყავს რუსეთი, სამხრეთით თურქეთი და თქვენ ძალიან კარგად იცით რეგიონის სხვა ქვეყნები. როგორ აფასებთ საქართველო-თურქეთის ურთიერთობას და როგორ ხედავთ საქართველოს სამომავლო კავშირს თურქეთთან? ფიქრობ, თურქეთ საქართველოს ურთიერთობებზე სასარგებლო დაისახა ის ფაქტი, რომ თურქეთის ურთიერთობა ბევრ მის სხვა მეზობელთან უარესდება. იყო დრო 10 წლეულის წინ, როდესაც ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს მეზობლებთან ნულოვანი პრობლემების პოლიტიკა ჰქონდა. ახლა კი ძალიან ცოტა თუა მეზობელი, რომელთანაც ქვეყანას პრობლემა არ აქვს და საქართველო ერთ-ერთი მათგანია. ფაქტი, რომ ორივეს პრეზიდენტ ერდოღანსა და საგარეო საქმეთა მინისტრ ჩავაშოღლოს აქვთ ფესვები, რომლებიც საქართველოს თუ თურქეთში მცხოვრობ ქართველებს უკავშირდება, როგორც ჩანს მნიშვნელოვანია. ასევე თურქეთისა და სომხეთის ურთიერთობის ცუდი მდგომარეობა გასაოცრად და მოულოდნელად დადებითად ისახება საქართველოსთან ურთიერთობაზე ეკონომიკური გავლენის კუთხით. ამასთან თურქეთი საქართველოს ნატოში გაწევრიანების ერთ-ერთი ყველაზე თანმიმდევრული მხარდამჭერია. გასულ წელს თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა საჯარო თქვა კიდეც, რომ საქართველო უკვე ნატოს წევრი უნდა იყოს. თქვენი აზრით, გააგრძელებს თუ არა თურქეთი საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერის პოლიტიკას?
I think that Turkey will continue to support. ფიქრობ, ეს გაგრძელდება. თურქეთი განაგრძობს საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერას. ეს თურქეთისთვის ჩვეული პოლიტიკა იყო 90-იანი წლებიდან, საბჭოთა კავშირის დაშლიდან მოყოლებული, არამხოლოდ კავკასიის ქვეყნების მიმართ, არამედ მაკედონიის, ალბანეთის თუ სხვა ქვეყნების მიმართაც, რომლებსაც სხვადასხვაგვარი ტიპის პარტნიორობა აკავშირებთ ნატოსთან. ფიქრობ, ეს დიდწილად კვლავ გაგრძელდება. ეს არის ერთგვარი ინსტიტუციური ჩარჩო, რასაც ბოლომდე პოლიტიკოსები არ წყვეტენ. ეს არის ნატოსთან დაკავშირებული ხანგრძლივი პოზიცია, რომელიც ქვეყანას აქვს და ვფიქრობ ის შენარჩუნდება. თურქეთს ენდომება შექმნას ალიანსები და ურთიერთობა, რომელიც რუსეთის დასაბალანსებლად მისი საპირწონე იქნება. That's very encouraging to hear that. ამის მოსმენა იმედის მომცემია. არსებობდა მოსაზრება, რომ თურქეთს შესაძლოა საქართველოს ნატოში გაწევრიანების თემა ხელახლა იმის გამო წამოეჭრა, რომ რუსეთთან მოლაპარაკების დროს კიდევ ერთი სავაჭრო თემა ჰქონოდა. თქვენ ამას არ ამბობთ? ორი ასპექტია, რომელიც ჩვენ ორივემ აღნიშნეთ. არის ფაქტი, რომ თურქეთს და რუსეთს სიმბიოზური ურთიერთობა აქვთ და ერდოღანი და პუტინი დასავლეთის წინააღმდეგ ერთმანეთს ეტყობიან. მაგრამ ინსტიტუციურად არსებობს მზარდი დაძაბულობა და ნერვიულობა იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთთან თურქეთის კარგი ურთიერთობა ნატოს ხარჯზე მიმდინარეობს. ვფიქრობ, ამ ურთიერთობაში ეს ორივე ელემენტი არსებობს. მეჩეთად გადაკეთებულ აია სოფიაში ლოცვას მუსლიმი მორწმუნეები 24 ივლისიდან შეძლებენ. მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის კედლებზე არსებული მრავალსაუკუნოვანი უნიკალური მოზაიკური ფრესკების მომავალი კი მთელ ქრისტიანულ სამყაროში აწუხებთ. რამ განაპირობა პრეზიდენტ ერდოღანის გადაწყვეტილება და როგორია რეაქციები სტამბოლიდან? ქართლოს შარაშენიძე დეტალებით. Allahu Akbar, Allahu Akbar. მოეძინი სახით მექისკენ დგას. ცერა და საჩვენებელი თითით ყურის ბიბილოები უჭირავს. აზანით მორწმუნე მუსლიმებს ლოცვისკენ მოუწოდებს. Allahu Akbar. აია სოფიას მინარეთიდან. ოთხმოცდაექვსი წლის შემდეგ აია სოფია კვლავ მეჩეთია. აშჰადუ ალლა ილაჰა ილალლა. საუკუნეების განმავლობაში იცვლება დროება და სამყარო აია სოფიას ირგვლივ. საუკუნეების განმავლობაში მის კედლებში ლოცულობდნენ მართლმადიდებელი ქრისტიანები, შემდეგ კათოლიკე ქრისტიანები, მუსლიმები და ახლა მოეძინი კვლავ მინარეთშია. ბერმა არიცის რომ აი ეს მინარეთები რომელიც მიშენებული აქვს უკვე ძალიან დიდი ხანია აი სოფიას დღემდე იქ ასე ვთქვათ ხმის გამაძლიერებლებით ისმოდა ლოცვა ისედაც დღის განმავლობაში 5 ჯერ ერთად შიგნით არ ტარდებოდა რელიგიური რიტუალი მართალია აია სოფიას მინარეთიდან ლოცვისთვის მოწოდება აქამდეც ისმოდა თუმცა მუზეუმის კვლავ მეჩეთად გადაკეთების შესახებ პრეზიდენტ ერდოღანის გადაწყვეტილების მოწინააღმდეგეები ფიქრობენ რომ აია სოფია ახლა მისი მთავარი ფუნქციის გარეშე რჩება როგორც სეკულარული თურქეთის და ცივილიზაციათა თანაარსებობის ეკლექტური სიმბოლო როგორც ოსმალების მიერ აღებული სტამბოლის სიმბოლო იყო აია სოფია და იქ წაკითხული ლოცვა ისე იყო აია სოფია ათათურქეთის სიმბოლო იმისა რომ თურქეთის სეკულარიზმის გზას დაადგა საკრალური ადგილი გამოცხადა მუზეუმმა და ეს იყო ასე ვთქვათ რელიგიის ჩამოშორება სახელმწიფოდან ჩვენ მეგობარი თურქებისგან მესმის რომ მე რაღაცა გადაუტანია ეს სოფიასაც თურქესაც და კაც მარტის სხვადასხვა იქნება მაგრამ ხოლმე ასე ადვილად მუზეუმად ვეღარ გადაკეთდება იმიტომ რომ აქ უკვე ძალიან ღრმა რელიგიური ფესვები და რაღაცა ღრმა რელიგიური სიმები მაგაიღვიძეს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლისთვის მეჩეთის სტატუსის მინიჭების იდეას ეწინააღმდეგებოდნენ მსოფლიო რელიგიური პოლიტიკური ლიდერები. თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნობელიანტი თურქი მწერალი ორჰან ფამუქი ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებას მილიონობით თურქი აპროტესტებს, თუმცა მათი ხმა არავის ესმის. ფიქრობს, რომ აია სოფიას მეჩეთად გადაკეთება დანარჩენი სამყაროსთვის ცნობაა იმის შესახებ, რომ თურქეთი სეკულარული სახელმწიფო აღარ არის. ნიშნულოვანი გადაწყვეტილების შემდეგ მეჩეთის გახსნა რამდენიმე დღით გადაიდო. საზოგადოების ნაწილში კი არსებობს კითხვები უნიკალური მოზაიკური ფრესკების მომავლის შესახებ.
ოფიციალური ინფორმაციაც არის, რომ ხის ფარდებით დაიფარება ჯერჯერობით, მაგრამ არის ასეთი ვარაუდიც, რომ ელექტრონული ფარდები იქნება, რომელიც ლოცვის დროს დაიხურება და ასე თქვა დათვალიერების დროს გაიხსნება. სხვადასხვა ვერსიებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის შიშები, რომ დაიფარება, შეილესება, ეს აქამდე არ ამგონია, რომ აქამდე ვერც დავლენ აქამდე. აი სოფიას მრავალსაუკუნოვანი და მრავალფეროვანი ისტორიიდან. ხუთი საუკუნის განმავლობაში ის მორწმუნე მუსლიმთა სამლოცველო იყო. ბუნებრივია, ძეგლის მიმართ თურქეთში განსაკუთრებული რელიგიური სენტიმენტები არსებობს და ბუნებრივია, ასევე არსებობენ სეკულარული რესპუბლიკის მომხრე მორწმუნე თურქები, რომლებიც პრეზიდენტ ერდოღანის გადაწყვეტილებას არ იზიარებენ. ფიქრობენ, რომ მისი მხრიდან ეს მხოლოდ პოლიტიკური გათვლით განპირობებული პოპულისტური ნაბიჯია და წუხან, რომ სამოქალაქო საზოგადოება გადაობა თურქეთში სულ უფრო დასუსტებულია. აია სოფია კვლავ სტამბოლის ოქროს რქაზე, მოეძინიკის სახით მექისკენ დგას. ცერა და საჩვენებელი თითით ყურის ბიბილოები უჭირავს და აზანით მორწმუნე მუსლიმებს ლოცვისკენ მოუწოდებს. ქართლ შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებამდე 4 თვე რჩება და საარჩევნო გუნდების თითოეული გზავნილი, თითოეული საკითხი უმნიშვნელოვანესი ხდება. ამჟამად არსებული გამოკითხვების შედეგებით დემოკრატი კანდიდატი ჯო ბაიდენი მოქმედ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს უსწრებს. თუმცა მიმომხილველები ამბობენ, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს გამოკითხვები მხოლოდ კონკრეტულ დროში აჩვენებს ამომრჩევლის განწყობებს. ეს განწყობები კი ხშირად ცვალებადია. ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ჯო ბაიდენი, როგორც ქვეყნის მასშტაბით, ასევე კრიტიკულ შტატებში პრეზიდენტ დონალდ ტრამპს წინასაარჩევნო გამოკითხვების მიხედვით უსწრებს. ნათელია, რომ ახლა პრეზიდენტია ცუდ მდგომარეობაში, ძალიან ცუდ მდგომარეობაში. გასულ სექტემბერში ბაიდენი 20 დემოკრატ პრეტენდენტს შორის მის პარტიაში კანდიდატობის ნომინაციის მოპოვებას ცდილობდა. აშინდელი გათვლებით და გამოკითხვებით მას ტრამპის წინააღმდეგ დიდი უპირატესობა ჰქონდა. თუმცა შანსები გათანაბრდა მას შემდეგ, რაც სენატმა პრეზიდენტი ტრამპი იმპიჩმენტის პროცესში გაამართლა. მოგვიანებით კორონავირუსის პანდემიამ ვითარება შეცვალა და ბაიდენი ამ დროისთვის პრეზიდენტს დაახლოებით 9%-ული პუნქტით უსწრებს. გამოკითხვები აჩვენებს იმ ამომრჩევლის რაოდენობას, რომელიც ამა თუ იმ კანდიდატს შეუძლია მიიზიდოს. რაც უფრო და უფრო უახლოვდებით არჩევნებს, გამოკითხვები უფრო და უფრო პროგნოზირებადი ხდება. More and more predicted. წინასაარჩევნო გამოკითხვების ჩატარებისას მნიშვნელოვანია მისი მეთოდი. იქნება ეს პირისპირი, სატელეფონო თუ ავტომატიზებული გამოკითხვა. პოლიტიკის მეცნიერები ითვალისწინებენ იმასაც, თუ რამდენი ადამიანი გამოიკითხა. რაც უფრო დაბალია ეს რიცხვი, მით უფრო მაღალია ცდომილების ზღვარი. ამასთან გამოკითხვა უნდა იყოს წარმომადგენლობითი, ანუ ითვალისწინებდეს სქესს, რასას, გეოგრაფიულ არეალს, შემოსავალს თუ განათლების დონეს. თუმცა რუბაშკინი ამბობს, რომ გამოკითხვები მოცემულ დროსა და სივრცეში საზოგადოებრივ აზრს აჩვენებს და ამა თუ იმ მოვლენამ 3 ნოემბრის არჩევნებამდე შეიძლება ადამიანების განწყობები შეცვალოს. საპრეზიდენტო არჩევნები იმის საშუალებასაც იძლევა, რომ განსაზღვრო, ვის ექნება უპირატესობა სენატის მანდატებისთვის ბრძოლაში. ბაიდენის დიდი უპირატესობა ეროვნულ დონეზე ზოგიერთ რესპუბლიკურ შტატში მის მცირედ უპირატესობაში ითარგმნება. დემოკრატებს, რომლებიც სენატისთვის იბრძვიან, შეუძლიათ თქვან, რომ იმ ამომრჩეველზე ვიმუშავებთ, ვინც ბაიდენს აძლევს ხმას, და ეს კარგი ინდიკატორია. როცა პრეზიდენტის დაბალ რეიტინგზია საუბარი, ტრამპის მხარდამჭერები 2016 წლის არჩევნებზე მიუთითებენ და იმაზე, რომ ქვეყანაში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები ცალკეული შტატების შედეგების შეჯერებით განისაზღვრება. თითოეულ შტატს გარკვეული რაოდენობის დელეგატი ყავს საარჩევნო კოლეგიაში. იმისთვის, რომ ამერიკის პრეზიდენტი გახდეს, კანდიდატმა 250 დელეგატის ხმა უნდა დააგროვოს. ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალების შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში დაწყებულ ანტირასისტულ კამპანიას არაერთი ორგანიზაცია თუ ბიზნესი უერთდება. იცვლება შინა განაწესები, გაიცემა დიდი რაოდენობით თანხები ამა თუ იმ პრობლემის მოსაგვარებლად. სხვადასხვა ორგანიზაციის თუ გაერთიანების ანგარიშზე მილიონობით დოლარია გადარიცხული. თუმცა ცვლილებების პროცესი ხანგრძლივია და ის ჯერ ნამდვილად არ დასრულებულა.
have resigned. მე დავტოვე თანამდებობა Reddit-ში და მოვითხოვე რომ ეს პოზიცია ფერადკანიანმა დაიკავოს. ალექს ოჰანიანი ჩოგბურთელ სერენა უილიამსის მეუღლე და სოციალურ ქსელ Reddit-ის ერთ-ერთი დამფუძნებელია. ისთვის რომ კორპორაციებმა ნაბიჯები უნდა გადადგან და არ უნდა შემოიფარგლონ მხოლოდ მხარდაჭერით ანტირასისტული მოძრაობების მიმართ. მე ვარ მამა შავკანიანი გოგონების და როცა ისინი მკითხავენ რა გავაკეთე, არ მინდა რომ პასუხი არ მქონდეს. ბოლო ინფორმაციის თანახმად, ამერიკის შეერთებულ შტატებში 500 უმსხვილესი კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის პოზიციიდან ფერადკანიანის მიერ დაკავებულია მხოლოდ 4 პოზიცია. უმრავლეს კომპანიებს სწორედ თეთრკანიანები მართავენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში დაწყებული ანტირასისტული მოძრაობა მთელს მსოფლიოს მოედო. მსხვილი კომპანიები კი ცდილობენ კამპანიაში ჩაერთონ და ამისათვის დიდ ძალ თანხებსაც კი გასცემენ. ამერიკული კომპანია Apple იმ კომპანიების დაფინანსებას ზრდის, რომლებსაც შავკანიანები ფლობენ. თავის მხრივ სოციალური ქსელი Facebook-ი 10 მილიონ ამერიკულ დოლარს გამოყოფს იმ ორგანიზაციებისათვის, რომლებიც მუშაობენ რასიზმის წინააღმდეგ. ამის შესახებ განცხადება მარკ ცუკერბერგმა გააკეთა. რასიზმის წინააღმდეგ მომუშავე ორგანიზაციებს 12 მილიონი ამერიკული დოლარით დააფინანსებს კომპანია Google-იც. სოციალური ქსელი YouTube-ი კი 100 მილიონ ამერიკულ დოლარს ჩადებს ფერადკანიანების მიერ შექმნილ კონტენტში. ამერიკაში ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკი, Bank of America კი 4 წლის განმავლობაში 1 მილიარდ დოლარს გამოყოფს რასობრივი უთანასწორობის აღმოფხვრაში. როდესაც თქვენ ხედავთ ხალხს, რომელიც ქუჩაში გადის და იწყებს მასშტაბურ პროცესს, ეს არის მოძრაობის დასაწყისი. მოძრაობის დაწყება კი ახალ რეალობას ქმნის, რასაც ბიზნესები აცნობიერებენ. ხედავენ, რომ როგორც აქამდე მუშაობდნენ, ისე ვერ გაგრძელდება და ცდილობენ ვითარების შესაბამისად გადადგან ნაბიჯები. სწორედ ამ პროცესს ვაკვირდებით ჩვენ. ანტირასისტულ მოძრაობას კომპანიები მხოლოდ თანხების გაღებით არ ეხმაურებიან. სხვადასხვა კომპანიები შიდა განაწესს ცვლიან ახალი რეალობის შესაბამისად. მაგალითად, Walmart-მა სხვადასხვა სახის პროდუქტის გაყიდვა შეზღუდა. უმსხვილესმა ინტერნეტ მაღაზიამ Amazon-მა 10 მილიონი ამერიკული დოლარი გამოყო რასიზმის წინააღმდეგ მომუშავე ორგანიზაციებისათვის. NASCAR-მა კი კონფედერატების დროშის გამოყენება აკრძალა. პროცესების მიხედვით შეიძლება ითქვას, რომ კომპანიების ხელმძღვანელები ფიქრობენ, რომ თუ არ მიიღებენ შესაბამის ზომებს, შეიძლება მათთვის ეს გამოუსწორებელი შეცდომა აღმოჩნდეს და უმოქმედობით მომხმარებლები დაკარგონ. საბაგუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. პანდემიამ განსაკუთრებით დააზარალა თეატრები. სოფლიოში პრაქტიკულად ყველა თეატრი დაიხურა, თუმცა ამ პირობებშიც კი ხელოვანები მაინც ახერხებენ მაყურებლამდე სათქმელის მიტანას. რეჟისორები და პროდიუსერები კომპრომისებზე მიდიან, გადმოცემის ახალ მეთოდებს არჩევენ და თეატრში დასაქმებულებს შემოსავალსაც უნარჩუნებენ. It was really heartbreaking. იყო ზოგს მზადების პროცესშივე მოუწია შეწყვეტა. რამდენიმე სპექტაკლი პრემიერის დასრულებისთანავე გაუქმდა. გახსნის დღე მათ დახურვის დღე დაექცათ. COVID-19 თეატრის მიმართ დაუნდობელი აღმოჩნდა. კლასიკური თეატრები და ბროდვეის შოუები ერთი ხელის მოსმით გაქრა. სეზონი უმეტესობა 2021 წლის გაზაფხულამდე ან გაურკვეველი დროით დახურა. The American theaters are audiences tend to ამერიკული თეატრები შედარებით ხანდაზმული აუდიტორიით გამოირჩევა. ეს მაღალი რისკის კატეგორიაა. ისინი მხოლოდ მაშინ დაბრუნდებიან, როცა თეატრში წასვლა მათთვის უხიფათო გახდება, ან ვაქცინა იქნება, ან თერაპია. რეგიონული თეატრების უმეტესობა ამერიკაში არამომგებიანია და შემოწირულობებით ძალიან წირ ბიუჯეტზე არსებობს. ვისაც ცოტა რესურსი ჯერ კიდევ შემორჩა, არატრადიციულ გზებს მიმართავს. არამომგებიანი თეატრი ვართ, მაგრამ ერთგვარი მისია გვაკისრია. გაყიდული ბილეთების რაოდენობაზე უფრო მთავარი ჩვენი სათქმელია და ის განცდა, რომელიც აუდიტორიას ეუფლება. ელიზაბეთ კარტერი მეფელირის განსხვავებულ ვერსიას დგამს. მამაკაცის როლებზე ფერადკანიანი მსახიობები აიყვანა და ამბობს, რომ სპექტაკლის გაუქმება არც კი განიხილებოდა. როგორც იტყვიან, შოუ უნდა გაგრძელდეს. ამასობაში ჯორჯ ფლოიდის ამბავი მოხდა და რასაზე საუბარი რეალურად განახლდა. ახლა ეს ძალიან მტკივნეული თემაა ჩემთვის. კომპიუტერით სპექტაკლის დადგმა იოლი ნამდვილად არავისთვის იყო. ყველა დაგვეხმარა, იმპროვიზაცია გვიწევს. მსახიობებს მწვანე ეკრანი აქვთ და ფონს შემდეგ უქმნით. ანტურაჟისთვის სახლის ნივთებსაც ვიყენებთ. დღეს Zoom-ის აპლიკაციით არამარტო სპექტაკლები, არამედ თეატრალური ფესტივალებიც კი იმართება. მაგრამ ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს ყველაფერი ნამდვილი თეატრით მიღებულ ემოციას ვერაფრით ჩაანაცვლებს. ცოცხლად შესრულება კონცერტი იქნება ეს თუ სპექტაკლი შეუცვლელია. ჩვენ ამას ერთობლივ სუნთქვას ვეძახით. მთელი აუდიტორია რომ ერთდროულად გააჩერებს ხანდახან სუნთქვას.
Sumit ეს ეფექტი წარმოუდგენელია, უბრალოდ შეუძლებელია. Ასე თუ ისე ახალი პლატფორმის საშუალებით თეატრალურ დასებს სიცოცხლე ცოტა ხნით მაინც გაუხანგრძლივდა. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. Გვიყურეთ მომავალ კვირასაც ამავე დროს და ამავე არხზე. ჩვენი გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად კი შემოგვირდით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზე. Მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, დროებით.